Davosში ეკონომიკური ფორუმი გრძელდება 3 საათში მსოფლიო ლიდერების წინაშე საქართველოს პრემიერ-მინისტრი წარსდგება. სიტყვით გამოსვლამდე ირაკლი ღარიბაშვილი შეხვედრებს მართავს უცხოელ კოლეგებთან. ცოტახნის წინ დისკუსია გაიმართა ასევე კომპანია მაირსკის ხელმძღვანელთან. იმჟელეს საქართველოში IMPM ტერმინალის საქმიანობასა და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებზე. მხარებმა სამომავლოდ გადასადგმელ კონკრეტულ ნაბიჯებზეც იმჟელეს. პარალელურად პანელური დისკუსიები გრძელდება 59 ფორუმის ფარგლებში. მსოფლიო ლიდერები მსჯელობენ Ucrainași, Rusetii s-a agresiat, dar se vede ahlu, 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 მიმდინარეობს როგორც მხრივ პოლიტიკური, ისე ეკონომიკური შინაარსის შეხვედრები და საქართველოს დელეგაციის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა როგორც ცნობილი არის ის რომ სწორედ ამ მხრივ შეხვედრებისას მოხდეს უკვე მოძიება მომავალი პოტენციური ინვესტორებისა თუ უკვე არსებულ ინვესტორებთან თანამშრომლობის გაღრმავებაზე საუბარი. დღეს გამართულების ეკონომიკური შინაარსის შეხვედრებიდან ჩვენ შეგვიძლია გამოვარჩიოთ რამოდენიმე მაგალითად ეს არის შეხვედრა თაკაჯგუფის ხელმძღვანელთან ეს არის არაბთა გაერთიანებულ საამიროებში და ფუძნებული კომპანია, რომელიც საქართველოში 100 მეგავატის სიმძლავრის მზის ჰიდროელექტროს მზის ელექტროსადგურს ავითარებს, რა თქმა უნდა, თანამშრომლობის სხვა მიმართულებებით იყო გაკეთებული აქ აქცენტები. გარდა ამისა, შეგვიძლია გამოვარჩიოთ შეხვედრა მაერსკ ჯგუფის ხელმძღვანელთან, მაერსკ ჯგუფის შვილობილი კომპანია, სწორედ ის კომპანია, რომელიც ოპერირებს ფოთის პორტში და შემდგომი თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებზე იყო საუბარი. შეხვედრაზე, რა თქმა უნდა, ყურადღება გამოხვალდა შუა დერეფნის პოტენციალის შუა და ეს ბაზა, რასაც საქართველოს ძალიან სერიოზულად ეკიდება და რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ზოგადად ევროპასა და აზიის დამაკავშირებელ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორც ევროპისა და აზიის დამაკავშირებელ ერთ-ერთ ალტერნატიულ ძალიან მნიშვნელოვან სატრანსპორტო თუ ენერგოდერეფანს. ზოგადად როგორც ეკონომიკის მინისტრი დავითაშვილი გვაუბნება, ამ მხრივ შუა დერეფანი იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განხილვის თემა, სწორედ დავაში გამართული შეხვედრებისა. თვალსაზრისით რომ საქართველოს მთავარი ამოცანა, ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ახლა იქნება სწორედ საუბარი მსხვილი კომპანიების წარმომადგენლებთან, რადგან საქართველოში მოხდეს აჩეცება მეტი დამატებითი ინვესტიციის მოზიდვა. ჩვენი შეხვედრები არის სოფლიოს წამყვან კომპანიებთან, რომლებიც მოღვაწეობენ ენერგეტიკის სფეროში, რეალისტეიტის და სტუმართ მასპინძლობის სფეროში, სამრეწველო მიმართულებით კომპანიებს, ტურისტული მიმართულებით კომპანიებს. ჩვენ ასევე ვხვდებით საინფორმაციო და BPO სექტორის წარმომადგენლებს. ესე ძალიან მნიშვნელოვანი დინამიური ახალი სექტორია საქართველოსთვის. ფაქტიოდ ყველა კომპანიის მხრიდან არის ძალიან დიდი დაინტერესება იმის, რომ საქართველოს საქართველოსთან თანამშრომლობს. ზოგიერთი კომპანიის ფილიალები საქართველოსთან უკვე თანამშრომლობენ, მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ შესაძლებლობები თანამშრომლობის გამოვიკლიოთ და კიდევ უფრო მეტი იყოს ინვესტიციები საერთაშორისო წამყვანი კომპანიების მხრიდან ჩვენს ეკონომიკაში. შესაბამისად საქართველოსთვის დაოში მონაწილეობა ეკონომიკური კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამავე დროს ქვეყანა, რა თქმა უნდა, აქ მონაწილეობით აჩვენებს იმას, რომ არის სტაბილური პოლიტიკური გარემო, სტაბილური საიმედო და პროგნოზირებადი ქვეყანა, რომელსაც საერთაშორისო პარტნიორები შეიძლება ენდონ. დღეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის პოზიციონირება, როგორც ევროკავშირის წევრი კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყანა, და ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან საინტერესო შედეგიანი დისკუსიები და საქართველოს დელეგაცია, რომელსაც ხელმძღვანელობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, წარმოაჩენს ჩვენს ქვეყანას, როგორც კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ქვეყანამ, რომელმაც მოიპოვა კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, მის მიმართ გაზრდილია ძალიან ინტერესი სხვადასხვა საერთაშორისო ბიზნეს კომპანიების მხრიდან, რადგანაც ჩვენი ქვეყანა საინვესტიციო თვალსაზრისით კიდევ უფრო მიმზიდველი გახდა. წელს საქართველოს დავსის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმში პირველად მონაწილეობს ახალი სტატუსით, რაც არის ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, რასაც როგორც ქვეყნის პირველი დიპლომატი ამბობს, ჩვენი ქვეყნის საინვესტიციო გარემოს დამატებით მომხიბვლელობას ზენს. სწორედ პოლიტიკური შეხვედრების ერთ-ერთი მთავარი ხაზი, რა თქმა უნდა, იქნება საქართველოს ევროპული მომავალი კანდიდატის სტატუსის მიღების შემდგომ უკვე ის წინსვლა, რომელსაც ევროპულ გზაზე ის ჩვენი ქვეყანა, რაც უკავშირდება მოლაპარაკებების გახსნას და ამ
მხრივ უნდა ითქვას, რომ არაერთი შეხვედრა იქნება ჩანიშნული, შეხვედრები, ორმხრივი შეხვედრები იქნება თავად პრემიერ მინისტრსაც და პირველ დიპლომატსაც თავის ევროპელ კოლეგებთან. დაოსის წევანდელ 2019 მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმში შეგახსენებთ, რომ მონაწილეობს 60-ზე მეტი ქვეყნის პირველი პირი და 150-ზე მეტი ქვეყნის მაღალი რანგის დელეგაცია. შესაბამისად, ვარაუდობთ, რომ შეხვედრების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, დღის წესრიგი იქნება დატვირთული. ცოტა ხანში ჩვენ ველოდებით, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი მონაწილეობას მიიღებს პანელურ თემატურ დისკუსიაში, რომელსაც ქვია ტყვიის შემცველობისგან თავისუფალი გარემო. ამ პანელურ დისკუსიაზე ეს იქნება წარმოდგენილი USAID-ის ხელმძღვანელთან ერთად, სამანდა პაუერთან ერთად. უკვე ხვალკი გაიმართება პანელურ დისკუსია თემაზე ევრაზიის ახალი გარიჟრაჟი, რომელზეც, რა თქმა უნდა, აქცენტირებული იქნება შუა დერეფნის განვითარების და მისი სრული პოტენციალის ათვისების თემა. ზოგადად, ორი დღეა დაოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ტრიბუნას იკავებენ მსოფლიო ლიდერები, რომლებიც, რა თქმა უნდა, საუბრობენ როგორც ეკონომიკურ თემებზე, ისე პოლიტიკურ თემებზე. უნდა ითქვას, რომ წლიდან წლამდე დაოსი სულ უფრო და უფრო მეტად იწერს პოლიტიკურ შინაარს და ეს წლევანდელ მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმსაც ძალიან კარგად იგრძნობა. წელს პოლიტიკური ნაწილი მსოფლიო ეკონომიკური ფორუმისა არის აქცენტირებული და ფოკუსირებული, რა თქმა უნდა, უფრო მიმდინარე ომებსა და კონფლიქტებზე, ომზე ახლო აღმოსავლეთში და მიმდინარე სრულ მასშტაბიან ომზე უკრაინაში. ამ თვალსაზრისით, დღეს მსოფლიო ლიდერთა გამოსვლებს შორის შეიძლება გამოვარჩიოთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის გამოსვლა დავოსის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე, რომელმაც ძალიან ბევრი ისაუბრა ახლო აღმოსავლეთზე, ხაზი გაუსვა ჰუმანიტარული პრობლემების და უყოვნებრივი გადაჭრის აუცილებლობას. ასევე საკმაოდ მკაცრი იყო ამერიკის პირველი დიპლომატი რუსეთის ფედერაციის მისამართით, აღნიშნა, რომ გაგრძელდება უკრაინის მხარდაჭერა ამ თვალსაზრისით და თქვა, რომ რუსეთის ფედერაცია ამ შემთხვევაში უკვე შეიძლება მივიჩნიოთ წაგებულად, ვინაიდან ის უკვე მარცხდება თავის, ასე ვთქვათ, ამოცანებში. უნდა ითქვას, რომ შეკითხვაზე შეიძლება თუ არა უახლოეს პერიოდში, ვარაუდოთ, უკრაინაში ომის დასრულება და გრძელვადიანი ცეცხლის შეწყვეტა, ჯერჯერობით ამერიკის სახელმწიფო ენტონი ბლინკენი ამბობს, რომ ჯერჯერობით უახლოეს პერიოდში ამის პერსპექტივას ვერ ხედავს. მე ვერ ვხედავ ამას. ჩვენ ყოველთვის ღია ვართ ამ საკითხისთვის, რადგან ყველაზე მეტად უკრაინელ ხალხს ურსეს. თუმცა უნდა იყოს სურვილი რუსეთის მხრიდან ჩაერთოს მოლაპარაკებებში კეთილს ინდისიერად, ფუნდამენტურ პრინციპებზე დაყრდნობით, რომლებსაც ძირს უთხრის მისი აგრესია. ესენია ტერიტორიული მთლიანობა, სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა. თუ რუსეთი მზად არის მოლაპარაკებები აწარმოოს ამის საფუძველზე, ის აღმოაჩენს უკრაინელებს, რომლებსაც სურთ ამის გაკეთება და აუცილებლად იპოვის ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა ამ საქმეში, ასევე მრავალი სხვა ქვეყნის. არავის სურდა ეს. ჩვენ მისი თავიდან აცილება ვცადეთ. ჩვენ დავინახეთ, რომ ეს იგეგმებოდა. ჩვენ გავაფრთხილეთ მსოფლიო. ჩვენ ასევე რამდენიმე თვის განმავლობაში ინტენსიურად ვიყავით ჩართული რუსეთთან. ცდილობდით გვენახათ, უკი ნამდვილად არსებობდა უსაფრთხოების რამე საკითხი, რაც მათ უბიძგებდა იმისკენ, რისი გაკეთებისთვისაც ისინი მზად იყვნენ. თუ თქვენ ჩემი არ გჯერათ, წაიკითხეთ, რასაც ამბობს პრეზიდენტი პუტინი. საქმე ამას არასდროს ეხებოდა, არამედ ყოველთვის ეხებოდა დიდი რუსეთის აღდგენის ხედვას. მდობის აღდგენა, ეს არის დაოსის წლევანდელი მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მთავარი დევიზი, რაც ნიშნავს იმას, რომ როგორი განსხვავებული პოზიციებიც არ უნდა ქონდეთ ქვეყნებს სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში, გლობალური გამოწვევები ყველა ქვეყნისთვის არის საერთო. ისეთი გლობალური გამოწვევები, როგორიც არის უმშავრობის დაძლევა, კლიმატური ცვლილებები, ომებისა და კონფლიქტების დასრულება. ამიტომ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაოსის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე გამომსვლელ ყველა ლიდერს შერა იმის, რომ ასეთი გლობალური პრობლემების გადაჭრა უფრო მეტი თანამშრომლობით, ერთობლივი ძალებით არის შესაძლებელი. მადლობა სალომე. სალომე ქოქიაშვილი დავოსიდან პირდაპირ ეთერში საუბრობდა.